იმისა, რომ დინამო თბილისმა მოიგო იმ შეხვედრაში პირველი ტაიმი ანგარიშ 0-2, მაგრამ მეორე ტაიმში სეუსს მოთამაშეებმა შეძლეს თამაშის შემოტრიალება. ასე რომ იოლი მატჩი არ ექნება დინამო თბილისის მიუხედავად ფავორიტის სტატუსისა და ორივე გუნდს. კარგი შანსი დარტყმა და კარგი შანსი დარტყმა და გავიდა ეს პასი დარტყმა. გავიდა ეს პასი დარტყმა. ყოშაძე რა კარგი გადაცემა აქ შეიძლება კიდევ ერთი გოლი გავიდეს და გადის კი. ყოშაძე რა კარგი გადაცემა აქ შეიძლება კიდევ ერთი გოლი გავიდეს და გადის კი. ნეგრისელაშვილი შორიდან რა კარგი დარტყმა იყო. ნეგრისელაშვილი შორიდან რა კარგი დარტყმა იყო. ნეგრისელაშვილი ყოშაძე გავიდა ეს პასი დარტყმა შეიძლება დარტყმა და ნეგრისელაშვილი ყოშაძე გავიდა ეს პასი დარტყმა შეიძლება დარტყმა და ვთქვათ რომ დინამო კარგად იცავს თავს. აქ შეიძლება გოლი გავიდეს და ვთქვათ რომ დინამო კარგად იცავს თავს. აქ შეიძლება გოლი გავიდეს და ისაია კოტრიკაძე. კაკაჩია მიიღო ბურთი დაარტყა გაიტანა. ისაია კოტრიკაძე. კაკაჩია მიიღო ბურთი დაარტყა გაიტანა. გავიდეს გოლი და ვნახოთ ჯერ ეს ეპიზოდი დარტყმა 5-2. პირველ გავიდეს გოლი და ვნახოთ ჯერ ეს ეპიზოდი დარტყმა 5-2. პირველ თუმცა სეუსის მოთამაშეები აგრძელებენ შეტევას. არაზუსტი გადაცემა დარტყმა და 5-ში. თუმცა სეუსის მოთამაშეები აგრძელებენ შეტევას. არაზუსტი გადაცემა დარტყმა და.